დილის პალიტრაში ახლა სტუმრის დროა. ბატონი დავით კვაჭაძე გვსტუმრობს დღეს. ბატონი დათო კვაჭაძე გვსტუმრობს დღეს, ვეტერანი მოკრივე, საქართველოს კრივის ფედერაციის პრეზიდენტი და კიდევ ერთი მოკრივისგან ძალიან განსხვავებული, შეიძლება ითქვას, ჰობი და საინტერესო საქმიანობა ფოტოგრაფიითა იგი გადაცებული ბოლო წლების მანძილზე ამ ყველაფერზე. ახლა ბატონ დათო კვაჭაძესთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით ბატონ დათო, დიდი მადლობა პირველ რიგში მოგზალებისთვის. დავიწყოთ კრივით, იმიტომ რომ თქვენი ძირითადი საქმიანობაა შეიძლება ითქვას და უკვე წლები შეალიეთ მას ბავშვობიდან მოდიხართ ამ სპორტის სახეობაში. როგორც წესი ბავშვობიდან ბიჭებს იზიდავთ, აი ირაკის დამეთანხმება ალბათ უფრო ფეხბურთი და სხვა სპორტზე. რატომ აირჩიეთ კრივი ბატონო? რატომ აირჩიეთ კრივი? და საინტერესო ისტორია გაქვს. უფრო თამაშები უყვართ, ფეხბურთი, კალათბურთი. რა კრივი რთული სპორტის სახეა. ძალიან შრომატევადია, ძალიან რთულია, ყველა კინეული ძალბად. და გარდა ნიჭისა, ნებისყოფა არ ყოფნით, ბევრი ტოვებს ძალიან ჩქარა კრივს. და მე ძალიან მიყვარდა, არ ვიცი, იცით, საერთოდ მთელი უბანი ჩვენი ორთაჭალაში ვარ გაზრდილი და ძალიან უყვარდათ იქ იკრიბებოდნენ ვიღაცები სხვადასხვა ეზოდან მოდიოდნენ ჩვენთან ეზოში, ხან ჩვენ გადავდიოდით და უფროსებს გამოგქონდათ ეს ძველი ხელთათმანები, იქ აჩხუბებდნენ ვიღაც ბავშვებს და რაღაცა ინტერესი გამიჩნდა. ჩემი ძმა დადიოდა უფროსი როლანდი და სახლში მეცადინეობდით, უფროსურად ის ვარჯიშობდა და მე როგორც სპარინგ პარტნიორს ისე მიყენებდი და სასტიკად წინააღმდეგი იყვნენ, რომ მე ლოკრივზე და რაღაც ხერხს მიმართეთ ამისთვის. რა და თბილისში არსებობდა ძალიან კარგი სკოლა, 25-ე სკოლა ერქვა ფეხბურთის, ეს პლეხანოვზე იყო და იქ მიმიყვანეს, მეზობელმა წამიყვანა და მიმიღეს იქ, ჩაგვიტარეს ტრენინგები თანამედროვე ენაზე და ჩამრიცხეს. მაგრამ ორკვირაში მივატოვე ფეხბურთს თავი და ერთი ძველი ბურთი მქონდა და დავიწყე ამ ბურთით კრივზე სიარული. ვითომ ფეხბურთზე დადიოდი? და მე ადრე ტარდებოდა ღიარინგები, ეხლა დღესაც ტარდება გამოცდილებისთვის, დამწყები მოკრივებისთვის და იქ გამოვედი, უკვე ვეღარ დავმალე, ჩემს ძმას ვუთხარი, რომ ხვალ შეჯიბრებაზე გამოვდივარ. Ну, შეწუხდნენ, მაგრამ უკვე ბოლომდე ვეღარ გაგიწიეს წინააღმდეგობა. და აი ამ აკრძალული დაწყებიდან თქვენ მერე უკვე დიდ წარმატებებს მიაღწიეთ. იყავით პირველი ქართველი მოკრივე, რომელიც გავიდა ოლიმპიადაზე, იყავით პირველი ევროპის ჩემპიონი მოკრივეებს შორის. მოდით გვესაუბრეთ ამ მსოფლიო მასშტაბის წარმატებებზე. ახლა ჩვენს ტელემაყურებელს აქვს საშუალება ეკრანზე იხილოს თქვენი მოღვაწეობის ამსახველი ფოტოები. როგორ მიხვედით ბატონ დავით აქამდე, ევროპის ჩემპიონამდე როგორ მიხვედით? იცით, ეს ძალიან რთული გზაგავი არის, ძალიან ძნელი იყო. ჩვენ გვყავდა ძალიან კარგი მოკრივეები, საბჭოთა კავშირის ჩემპიონები გვყავდა, მაგრამ დაახლოებით 51 წლის შემდეგ ბოლო საბჭოთა კავშირის ჩემპიონი ვინც გახდა, გაბრიელ ხანუკაშვილი იყო. ძალიან დიდი დრო გავიდა. და ტრადიციულად, აი თქვათ, იგივე ჭიდაობას თუ ავიღებთ, ტრადიციულად ყოველთვის ვიღაცა ხდებოდა ჩემპიონი. და ეს ახალგაზრდა მოჭიდავებისთვის დიდი სტიმული იყო. ცოცხალი მაგალითი ჭიდაობდა მის გვერდში. ხო და ჩემ დროს სამწუხაროდ ეს ჯაჭვი გაწყვეტილი იყო. მაგრამ აი დიდმა სიყვარულმა კრივის მიმართ, ნებისყოფამ, შრომის მოყვარეობამ, ეს აუცილებელი ელემენტებია ადამიანისთვის. მარტო ნიჭით ვერ გავა ფონს თუ არ ექნება შრომის სიყვარული, თვითონ სპორტის მიმართ სიყვარული და ძალიან ბევრი თქვათ მარცხიც მქონდა, მაგრამ ის სურვილი მქონდა, რომ უფრო კარგი
დაუსტატება მიმეღო გამოცდილება და ნედო ასე. ბატონო, და თქვენ ხართ დამსახურებული მწვრთნელი, საქართველოს დამსახურებული მწვრთნელი და ხართ ახლა ამჟამად კრივის ფედერაციის პრეზიდენტი. როგორი თაობა მოდის, როგორ შეგიძლიათ თქვა შეაფასოთ ახალი თაობა, რომელიც კრივს ირჩევს? ისეთ საერთოდ საქართველოსში სპორტი უყვართ და ძალიან ასე თქვა სპორტული ხალხია. კავკასიელები, ქართველები, არ მინდა ახლა თქვა რომ აი ძალიან ნიჭიერებიც არიან, ყველგან არიან ეს მომენტი, ყველგან არის ნიჭი. მაგრამ სამწუხაროდ ამ ცხოვრებამ ახლა არ მინდა ის მაგალითები მოყვე, ძალიან დააკნინა ხალხიც, ცხოვრების პირობები შეიცვალა და აი ამ ახალმა ცხოვრების წესმა ცოტა შეამცირა რაოდენობა. იმიტომ ანუ სურვილი ნაკლებია თქვენ ამ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ბავშვებს ფული აქვს, გადასახდელი მწვრთნელები უფასო ვერ ავარჯიშებენ, ამიტომ ოჯახი აქვს შესანახი, ხელფასი არ აქვთ. რაიონებში ზოგჯერ უნიშნავენ ხელფას, 100 ლარი აქვს, 150 ლარი აქვს, ცუდი მდგომარეობა. მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენთან აი ბევრი ფანატიკოსი მოდის, სხვანაირად ვერ მოვა, თუ კრივი არ უყვარს და არ არის ესე შეყვარებული და კარგი თაობა მოდის ჩვენთან, ამას ძალიან სერიოზული მუშაობა ჭირდება და რა თქმა უნდა გვერდში უნდა დაგვიდგეს მთავრობა, სპორტის სამინისტრო, მაქსიმუმს აკეთებენ სპორტის სამინისტრომ, თქვათ ორი წლის წინ სხვა ბიუჯეტი იყო და შემდეგ მოიმატა ბიუჯეტმა. გაგიზარდათ, ანუ აი ხა იმინდოდა მეთქვა რამდენად არის მეთქი, აი სხვა სხვა სპორტის სახეობებს დავშოთ ასე თუ ისე, ანუ რაღაც არ ვიცი ზუსტად, მაგრამ რაღაცებს ეხმარებიან. აი კრივთან მიმართებაში როგორ არის ეს? ჩვენთან ახლა სპონსორები ჩვენ არ აკვავს სამწუხაროდ. ჩვენთან ამ ხრივ დასაწყისშიც თქვი, ну ფეგბურთი უყვართ, კალათბურთი მეც მიყვარს ძალიან, უღოთ როცა ვთამაშობდი თვითონ ან კალათბურთს ან ფეგბურთს. მაგრამ როგორც ასეთი სპონსორები ჩვენთან წამხედურობით არიან, თუ თავი ერთ სახეობას აფინანსებენ უფრო მეტად, ეხმარება ვიღაცას მთელი ეს ბანკები, თქვა მდიდარი ხალხი და იმ სპორტს ეხმარება, მე იმ სახეობას ყველა ხო აი თავის რამე ხო არ არის საჭირო რაღაცა აი პოპულარიზაციისათვის? მე მართლა ვიცი და ეხლა მამა ჩემი უფროსი თაობიდანაც გამიგონია რომ მართლა პოპულარული იყო ძალიან კრივი თბილისში და საქართველოში ზოგადად და ეხლაც ვიცი რომ არ არის ის მდგომარეობა და გასაგებია არ არის ატომაც არ არის, მაგრამ აი რაღაც რა შეიძლება რომ მოინახოს, ანუ სახსრებს ვიძახი, ან თვითონ კერძო კომპანიები თუ ჩაერთონ სპონსორობის? ისიც ვერ გეტყვით ჩვენ წელებს დავაგზავნეთ ბანკებთან, მქონდა ურთიერთობა, თხოვნა, მაგრამ როცა ადამიანი და გეტყვის ხალდ ამერიკას, ზეგდ ამერიკე, იქ მოდი, აქ მოდი, არ თანამშრომლობ და გემალება, ცოტა არასასიამოვნოა და ფაქტურად ჩვენი ძალებით მაქსიმალურად რაც შეიძლება ვაკეთებთ. ენთუზიაზმზე შეიძლება იყოს. ვეხმარება სოკარი, ისიც რა თქმა უნდა იმ საშუალებით არა რაც ჩვენ გვინდა, შეძლებს და გვარად ეს შარშა დაგვეხმარნენ და ჩავატარეთ შეჯიბრება აზერბაიჯანის ნაკრებ შევხვდით მარნეულში. იმიტომ რომ ანუ რაღაც წრილ-წრილი ღონისძიებები პრინციპში აქვს საქართველოს კრივის ფედერაციასთან, ცდილობენ რომ ასე პოპულარიზაცია მოხდეს ამის ამ სახეობის ახალ და რაიონებში ვატარებთ. აი ახლა საქართველოს პირველობას თვის ბოლოსთვის ახალქალაქში ვატარებთ, ჩვენ უკვე ორჯერ ჩავატარეთ იქ შეჯიბრება და ბევრს უკვირს რომ იქ რატომ ვატარებთ და რატომ ვთქვათ თბილისში არ ან ქუთაისში. ქუთაისში აქვს დარბაზი. მაგრამ არა, ისეთ რა არის საქართველოს კუთხეა, მივიწყებული კუთხეა, იქ ფაქტურად არაფერი არ ტარდება. ამიტომ გადავწყვიტეთ ჩვენი მხრიდან ეს პოლიტიკური ნაბიჯიც არის
რომ ხალხმა იგრძნოს რომ სოლიდარობის ნაბიჯი შეიძლება და რეგიონებშიც უფრო გავათ. ბატონო დავით, მოკლე ცოტა დრო გრჩება, სამწუხაროდ აუცილებლად უნდა ვისაუბროთ ფოტოგრაფიაზეც, რომელსაც უკვე ბოლო რამდენიმე წელია ხელი მიყავით. მოდით ვისაუბროთ, როგორ დაიწყეთ, როგორ მოკრივიდან ფოტოგრაფამდე როგორ მიხვედით და ძირითადად რა არის თქვენი გადაღების ობიექტი. Ну, საერთოდ ხელოვნება ყოველთვის მიყვარდა. ჩემი მეგობრები იყვნენ, ახლო მეგობრები, მხატვრები იყვნენ, რეჟისორები იყვნენ, სცენარისტები. და ისე აი ჩვენი ტელემაყურებელი ხედავს ახლა ფოტოებს, თქვენ გადაღებულ ფოტოებს. ძირითადად შავთეთრია, რამდენიმე პორტრეტიც გახლავთ. სად არის გადაღებული ეს ფოტოები? და საერთოდ ну ფოტო ხელოვნებას პეტერბურგში დავეწაფე, მე თვითონ შევისწავლე, ძალიან დასაწყისში რთული იყო. ახლა ისეთ აპარატს რომ დაიჭერთ ხელში, თუ არ შეისწავლეთ იმ ტექნიკას, როგორი ხმაროთ, მაშინ ეს არ გამოგივათ ისეთი კარგი სურათები. ეს დიდი ნაწილი ალბათ სწორედ პეტერბურგში გადაღებული ფოტოები. ბევრი პეტერბურგშია, ბევრი საფრანგეთში მაქვს გადაღებული. Ну, არც ისე ბევრი საფრანგეთში. იქ გამოფენა მქონდა ნიცაში. საინტერესო. და თბილისში, საქართველოში და საერთოდ სულ დამაკ ფოტოაპარატი, სადაც რამე წავაწყდები, ეს აბსოლუტურად შემთხვევითი სურათებია. აბსტრაქციით ხართ გატაცებული ფოტოგრაფიაში, როგორც ვიხარით. რა თქმა უნდა, ხატრები თუ არიან გატაცებული და მოწონთ, მეც მომწონს, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო აბსტრაქცია. საინტერესოა თუ იქ ფერია, ფორმა, რაღაც გამოსახულება, სახეები იხატება კედლებზე, მე მაქვს რაღაც სურათები, სადაც პორტრეტებია, თითქოს სპეციალურად ჩამონგრეული კედელი ან აი კედელზე, ახლა ჩანს სახე, ჩამონგრეულ კედელზე ჩანს ადამიანის სახე. თქვენ ამ ყოველფერს რაღაც ხანერეთ აღიქვამთ, როგორც ჩანს, იმიტომ რომ ალბათ ამას ყოველდღურად გადიან ადამიანები და ვერ ხედავენ. არ არის ახლა ყოველას, მაგრამ როცა უხსნი მერე უკვე ხედავს და საინტერესო ხდება. ვისაუბროთ გამოფენებზეც. გქონდათ რამდენიმე გამოფენა, როგორც ვიცით, მაგრამ ბოლო წლების მანძილზე რაღაც შეჩერდით და ახლა რამდენად აქტიურად იღებთ და აპირებთ გამოფენა გქონდეთ? კი, აი ეს სამი წელი ნახეთ პროფილში, აი ესეც ეს ვარძიაშია გადაღებული, აი ეს ბოლო სურათი. და მე სპეციალურად ვერ წახვალთ ამ სურათების გადასახებად სადმე, რომ იქ არ დაგხვდებათ ეს სურათი. აი ეს სულ შემთხვევი, თუ ხანდახან აი ბოდიში და ბოდიალობ, ხან იმ ქუჩაზე, ხან იმ ქუჩაზე დავდივარ. ეძებთ მოკლედ გადაღების ობიექტებს. აი ამაზე მეც მიფიქია ხშირად, რომ ანუ აპარატი პრინციპში სულ უნდა გქონდეს, რა იმიტომ სადრა შეხვდება ახლა არის. კი, სახშიც თავიდან სანამ მიეჩვეოდნენ, სულ მეკითხებოდნენ, სად მიდიხარ, ეს რა რატომ იყო? ახლა უკვე აღარ გეკითხებია, ხო, იციან სადაც მიდიხარ. და მივაჩვია. ერთხელ ჩემ მეუღლემ მითხა, სულ დადიხარ, რომ მარტო ერთხელ მეც წამიყვანო და მე სულ მარტო დავდივარ ფოტოაპარატით, როცა გადაღება მინდა. ერთხელ წავიყვანე. წავიდეთ მეთქი და მაჩვენებს, აი ხედავ იმას, ხედა რას მეთქი და то шен шენი ხედვა გაქვს მე ჩემი მე პატარა კონფლიქტი მე გაქვს ხედვა რომელიც ნამდვილად ძალიან განსხვავებული და განსაკუთრებულია. კი, ძალიან დიდი მადლობა ბატონ დათო სტუმრობისთვის, იმისთვის რომ დილას გამონახეთ დრო ჩვენთვის. დათო კვაჭაძე კრივის ფედერაციის პრეზიდენტი, მოყვარული და მე მგონი უკვე არა მოყვარული პროფესიონალი ფოტოგრაფი ყავდა სტუმრად დღეს დილის ეთერში. დიდი მადლობა მას სტუმრობისთვის.